ta mamisa ta da dzisa ta da sunisa tsmilisa ta chuentan ars mer vertma gagakharot itouli tkentagani giulsavt qolas levandel dges levandel tsqinvale dges am dges euldeba khom eklesia tsqidan tslamde es gakhlovt dges zogadat nebishvideuls veludebit kholme chuen tsqidan tslamde tsqinvale adgumas uplisas da em saotsar dges romelsats qovol madgans didi etsodeba დღეს დიდი ხუთშაბათი გახლავთ. დღეს გახლავთ დღე, როდესაც უფალმა თავისი მოციქულები აზიარა. დამით ზიარების საიდუმლოს დაუდო დასაბამი. და იმის შემდეგ დაგვიბარა უფალმა, რომ ამას ყოფთით მოსახსენებლად ჩემდაოდა. იმის შემდეგ მადლი უფლისა, ღვთისა და მაცხოვრისა ჩვენისა იესო ქრისტესი ყოველთვის, ყოველ წირვაზე, რომელსაც ღვთის სახური აღასრულებს, გარდასახავს ჩვენს მიერ შეწირულ ნაკურთ ყურსა და ღვინოს უფლის უგრძნელ სისხლად და ხორცსა. რა თქმა უნდა, უფლის სისხლი და ხორცი ღვინისა და პურის სახეს ინარჩუნებს ჩვენთვის, იმიტომ რომ ადამიანისთვის შეუძლებელი იქნება ნამდვილი ხორცის და სისხლის მიღება, ამიტომ ის ინარჩუნებს ჩვენთვის ადვილად მისაღებად ღვინისა და პურის სახეს, მაგრამ ჩვენ ქრისტიანებს წამს ღრმავ და გჯერა, რომ ეს ჭეშმარიტი ხორცი და ჭეშმარიტი სისხლია უფლისა, ღვთისა და მაცხოვრისა ჩვენისა იესო ქრისტეს. უდიდესი დღე გახლავთ დღეს შემოძვირფასებული. მინდა რომ ორი სიტყვა გითხრათ ზოგადად ზიარებასთან დაკავშირებით. აი თქვენ თუ მოისმინეთ ვედავითნის საკითხული დღეს, პავლე მოციქული გვეუბნებოდა, ვაფრთხილებდა თუ რამდენად მნიშვნელოვანია სწორად ზიარება. მიმართავდა იმ ადამიანებს, ვისაც ეკუთვნოდათ ეს ეპისტოლე, თქვენ შორისო, იმიტომ არიანო ძალიან ბევრი ავადმყოფებიო, სნეულებიო, ზოგი ლოგინში წევს და ვეღარ დგებო, რომ არასწორად უღირსად ეზიარებით. რა არის ახლა უღირსად ზიარება? უნდა ამაზე ვთქვათ ორი სიტყვა. ან ღირსეული ზიარება რა არის, ან უღირსი ზიარება რა არის. ძალიან ბევრჯერ მინახავს მე ესეთი შემთხვევა, რომ ვთქვათ, ადამიანი საკუთარ თავს არ აზრებს, უფლებას რომ ეზიაროს. ჯერ ეს არ არის სწორი, იმიტომ რომ როდესაც შენ ეკლესიური მოწმუნე ხარ და ქალ სულიერი მოძღვარი, უნდა გამოიჩინო მორჩილება სულიერი მოძღვრისა და როგორც ის გაკუთხებს, ისე უნდა მოიქცე. თუ მან ჩათვალა, რომ უნდა ეზიარო, აუცილებლად უნდა ეზიარო. და თუ მან ჩათვალა, რომ არ უნდა ეზიარო, რაც არ უნდა შენ ეგონოს, რომ უნდა ეზიარო, მაინც არ უნდა ეზიარო, რომ მორჩილება უნდა გამოხატო. ადამიანი ვერასოდეს ვერ გახდება მთელი თავისი ცხოვრების განმავლობაში ღირსი, რასაც ღირსი ქვია, რომ ეზიაროს შემოქმედის უგრძნელ სისხლსა და ხორცს. აბა დაფიქრეთ თქვენ თვითონ, ეხლა როგორ შეიძლება ადამიანმა რაც არ უნდა სიწმინდეს მიაცი, ამის ღირსი გახდეს? ეს წარმოუდგენელია. ეს ყოველთვის უზარმაზარი და უკიდე განუწყალობაა ღვთისა. მას რა ხდება, რას შეიძლება ეწოდოს პირობითად ღირსეული ზიარება? ნახეთ, რაც უფრო უღირსად მიაჩნია ადამიანს საკუთარი თავი, რაც უფრო კარგად განიცდის საკუთარ ცოდვას, ანუ რაც უფრო რეალური ხედვა აქვს საკუთარ თავის, ანუ ხიბლში არ იმყოფება, ხიბლი მოგეხსენებათ რაც არის, ხო? როდესაც ადამიანს არა რეალობა, რეალობა გონია. როდესაც გონია, რომ კარგია, გონია, რომ თქვა მას არა აქვს რაღაცა გარკვეული ცოდვები, გონია, რომ არ არის ამპარტავანი და თავდაბლად მიიჩნევს საკუთარ თავს, და ამ დროს არის ამპარტავანი და ამ დროს არის, ანუ ვერ ხედავს ის საკუთარ თავს. აი ესეთ მდგომარეობაში, როდესაც არის ადამიანი ამპარტავანი, ქედმაღალი, ვერ ხედავს საკუთარ თავს და თან ეხა არც მოძღვრის მორჩილი არ არის, ესეთი ადამიანი ყოველთვის უგვისად ეზიარება. რაც არ უნდა უშუალო ზიარების წინ ქონდეს, ასარება ნათქვამი იცოდეთ თქვენ. და ძალიან საფრთხილოა ესეთ ზიარება, ის სწორედ ესეთ ადამიანებს მიმართავს წმინდა პავლე მოციქული. და თუ კი ადამიანი განიცდის საკუთარ ცოდვებს, თუ კი ადამიანს აქვს სინანული, მუდმივი სინანული, იცით როგორი, აი დავით წინასწარმეტყველი რომ ამბობს, რომ ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემს არს მარადისო, აი ეს არის ჭეშმარიტი სინანული. როდესაც შენს მიერ ჩადენილი ცოდვა არ გავიწყდება არასოდეს, კი წამს და გჯერა უფლის გაცმოყვარების, რომ უფალმა თავისი უსასრულო სიკეთით და მოწყალებით მოგიტევა შენ ეს ცოდვა. მაგრამ შენ გახსოვს მუდამ ეს, შენ არ პატივ შენს თავს ამას, შენ იცი რომ ეს ჩადენილი გაქვს, შენ შერიგებული ხარ იმ მდგომარეობასთან, რომ ესეთი ხარ, მაგრამ შენ არ პატიო ყმა საკუთარ თავს და გახსოვს, ანუ ეს
გინარჩუნებს შენს სიმდაბლეში შენს მიერ ჩადენილი ცოდვა, ის რომ მუდამ შენს თვალწინ არის შენს მიერ ჩადენილი ცოდვა, ეს არის საწინდარი შენი მარადიული მონანული განწყობისა. Da მონანული განწყობის გარეშე არ არსებობს სიმდაბლე და სიმდაბლის გარეშე არ არსებობს მადლის მიღება ადამიანისათვის. წარმოუდგენელი, ვერ იგრძნობ ვერასოდეს და ვერ განიცდი უფლის მადლს თუ შენ სიმდაბლე არ მოიპოვით ჯერ და თუ არ დაიმდაბლე თავი. მე მინდა რომ ძალიან მნიშვნელოვან რამაზე გაგიმახვილოთ ყურადღება. დღეს, აი ამ წმინდა დღეს, როდესაც ყველაზე მნიშვნელოვანია წმინდა ზიარება და როდესაც უფალმა თავის მოციქულები აზიარა. მე გითხარით კერძო საუბრებში და ისედაც ბევრჯერ წმენია თქვენ მამაშალვასგანაც და სხვა სასულიერო პირებისგანაც, რომ ამ დღეს ყოველი მოწმუნე, თუ ის თავს მოწმუნედ მიიჩნევს და ეკლესიის წევრად, თუ რაიმე ისეთი მნიშვნელოვანი ცოდვით არ არის თქვათ დასნეულებული და დაჟილი საკუთარი სულიერი მოწმისაგან, აუცილებლად უნდა ეზიაროს, იმიტომ რომ ეს უზარმაზარი და უმნიშვნელოვანესი დღე არის. ყოველთვის რა თქმა უნდა ცხოველს მყოფელია და ყოველთვის დიდი საიდუმლოა უფლის სისხლი და ხორცი, რომელსაც ვეზიარებთ, მაგრამ ალბათ ხვდებით და ზედმეტი განმარტება არ ჭირდება, თუ რამდენად განსაკუთრებულად და გამორჩეულად მნიშვნელოვანია დღევანდელი დღე, ანუ უშუალოდ ის დღე, როდესაც უფალმა აზიარა თავის მოციქულები. რომ აი ამ დღეს გავხდეთ ჩვენს თანაზიარნი, აი ამ ყოველივეს. რა მინდა გითხრათ შემო ძვირფასებო, აი ისევ და ისევ უღირსზიარებაზე და ღირსეულ ზიარებაზე და იმოდი აი ამაზე ვისაუბროთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ჩვენთაგანს ეს არესმის ხოლმე, არის ხოლმე შეკითხვები, რომლებზეც პასუხს ვერ პოულობენ ადამიანები ხანდახან და აი მინდა რომ ყველას გასაგონა თქვა. და შედარება მინდა ესეთი გავაკეთო, ნახეთ. ჯერ ისე პირველად გეტყვით. ღირსეული ზიარება, ოღონდ პირობითად რა თქმა უნდა მე ამ სიტყვას ბწალებში ჩავსვა, ღირსეულს ეწოდება იმას, როდესაც ადამიანი უღირსად მიიჩნევს საკუთარ თავს. აი ესეთი პარადოქსი ერთგვარი, რაც უფრო უღირსად მიიჩნევს შენ საკუთარ თავს წმინდა ზიარებისა, რაც უფრო კარგად ხვდები შენ ცოდვილობას, შენ სულიერ დაავადებულობას, მით უფრო პირობითად ღირსეულად ეზიარებს. და ეზიარება შენთვის არის საკურნებელი სულისა და ხორცისა, მოსატევებელი ცოდვათა და განსაძლიერებელი შენი სულიერი ძალების. მე მინდა შედარება გაგიკეთო. მოდი შევადაროთ ერთმანეთს, ესე კერძო საუბრებში ვისაუბრია მოწმუნეებთან, მაგრამ მინდა რომ აი ესე საჯაროდ გესაუბროთ ამასთან დაკავშირებით. მინდა შევადაროთ ერთმანეთს იუდა და პეტრე მოციქული. ნახეთ რა მნიშვნელოვანი რამე იყო წაკითხული დღეს სახარებაში, რომელიც დაგვითხა ჩვენ დღეს ჩვენმა დიაკონმა. იუდაო, რო ეზიარაო, მაშინ შევიდა, მაშინ ეშმაკია. ასა შიში რამეა. ესე იგი, ეზიარები იმისთვის, რომ შენში უფალი შემოვიდეს. და ეზიარა ადამიანი და ეშმაკი შევიდაო მაშინ. გაუცნაურია, ხო ეხლა თითქოს რაღაცა ლოგიკურია, თითქოს ვერხსნი. როგორ შეიძლება ეხლა უფლისის და დახურს ეზიარო და ეშმაკი შემოვიდეს შენში. მაგრამ ნახეთ რა შეასაქმნებს. სწორედაც რომ, როდესაც უღირსად ეზიარები, როდესაც ამპარტამული და ქედმაღლური სულით ეზიარები, როდესაც უმადურობით ეზიარები, საკუთარი ცოდების განუსწევლად და სინანულის განუსწევლად, ზუსტად რომ ეშმაკს აძლევს შენს საფუძველს, რომ შემოვიდეს შენში. ანუ რას ნიშნავს შევიდე ეშმაკი ზიარები? ანუ მან, აი ნახეთ რა, აი კარგად მინდა გაიგოთ, სულიერი არსი მინდა გაიაზროთ. მან თავისი ამპარტავნების და უმადურობის კულმინაციას მიაღწია. ამიტომაც დაისადგურა მასში უკვე ბოლომდე ეშმაკმა, ნახეთ, ანუ ამანაც კი ვერ უშველა, ღმერთს მეტი რა ექნა მიქხაზე. გადაყვათან თავისი სიყვარულით მადლივისა, რომლითაც კურნავდა სნეულებს, გადაგებდა ნდრებსაც კი აღადგენდა, იუდა სხვა მოციქულებთან ერთად უამრავი სასწაული იხილა უფლისა, ვერ უშველა ამან. უფალმა განგებ ჩააბარა მას ის ყუთი შესაწირავი, რომ იცოდა მისი ანგარების მოყარება და იქნებ მორეოდა ამას, იქნებ აი გამკლავებოდა ამ თავის უძლურებას. არა, ამანაც ვერ უშველა, სულ ჩასაფრებული პოზიცია ეჭირა, სულ შურით და ბოღმით იყო სავსე, ამპარტავნებით სავსე, ალბათ თავის გულში თავის თავს უფალსაც კი ამეტებდა და აი ესეთ მდგომარეობაში იყო მუდამ და ბოლო გაბრძოლება იყო ღვთისა ეს, რომ აი უფალმა კიდევ ერთხელ აი ყველაზე უდიდესი სიყვარული გამოავლინა, რომ თავისი თავი მისცა საჭმელად
თავისი ხორცი და სისხლი მისა, მეტი რა გაეკნა უბალს. ფეხები დაბანა, თავდაბლა, თავისი სისხლი და ხორცი დაუთმო. ამანაც ვერ მშველა, აი ესეც რო ამანაც კი რო ვერ დაამდაბლა, ამანაც კი რო გონს ვერ მოიყვანა. Da mainz iki ve amparta onu başırı darça da ki de uğra uprumi da gamı ki durda da gamparta onda ay sonra da amdros u koy ara peri dama bu kolle beli agar arse bulda eşma ki istiyorum şey söyleyip başı amas nişna olsun ziyare bir şey de ganu ay im kulminatsi ismeri imis met smerti u koy agar perso agar gau ketedda u koy gahda eşma ki skerzi da cavi da u koy იმის გათან ამის შემდეგაც ნახეთ უფალი ეუბნება რომ წადი და გააკეთე რაცაც ჩაფიქრებული ანუ ამითიც უნდა კიდევ ერთხელ დაანამოსოს რომ მე ვიცი უნდა შენ რასაც აპირებ შენ რაცაც განზრახული და წადი და გააკეთე თუ ხარ გამკეთებელი მაგრამ იქნებ გონს მოგიყვანოს შენ ასიტყვება იქნებ დაგაფიქროს რომ მე ვიცი ეს ყველაფერი იქნებ ერთხელ და სამუდამოდ გაიგო და გაიაზრო რომ მერტი ვარ შენი შემოქმედი შენი გონების ყველა ფიქრი ვიცი. შენი უჟულოება, შენი უკუღმართობა ვიცი გონებისა, მაგრამ მაინც მიყვარხარ, მაინც მზად ვარ, რომ შენი გულისთვის თავი გავწირო. ჩემი სისხლი და ხორცი მოგეცი შენ. ყველაფერი მეთმობა შენთვის, აი ამ უმადურისთვის, ცოდვილისთვის. იქნებ გაიაზრო ეს სიყვარული, მაგრამ არა. იცით რა არის, იუდა გახლავთ მაგალითი იმისა, რომ შეიძლება ღმერთს ძალიან უნდოდეს შენი ცხონება და გადარჩენა და იცოდეთ რომ ღმერთს აბსოლუტურად ყველა ადამიანის ცხონება და გადარჩენა უნდა მაგრამ შენ თუ არ მოინდომე შენ თუ თავი არ დაიმდაბლე შენ თუ მადლიერებით არ განიმშვალე შენ თუ ჯვარცმული ღმერთის მიმართ და შესაბამისი საქმეები არ გააკეთე რომელიც ეკადრება მადლიერებას დამერწმუნეთ რომ ისევ ვერ ცხონდები და ვერ გადარჩები წარმოუდგენელი და ის სწორედ იუდა გახლავთ ამის მაგალითი ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ როგორ უნდა და ქრისტეს მისი გადარჩენა. აპოკრიფულ ცხოვრებაში წერია კიდევაც რომ წავიდაო თავის ჩამსახჭობათო სამჯერ ჩამოეწია ტოტიო ვერ იხჩობდაო თავსო და შემდეგ მაღლა ავიდაო და იქ ჩამოეკიდა. რომ ხელი აღარ შეეშალაო არაფერს მისთვის რომ ბოლო-ბოლო მაინც მოეკლა თავი. იქაც კი ღმერთი ანიშნებდა რომ არ მოიკლა თავი შეუბედურო მე მზათავარო გაპატიო კი საშინელება ჩაიდინე ხვდები ამ საშინელებას მაგრამ დაიმდაბლე თავი აი ხლა მინდა შეგიდაროთ ერთმანეთს პეტრე და იუდა ესე წავიკითხე დღეს ჩვენ სახარებაში პეტრე მიუხედავად იმისა რომ იყო მოსიყვარულე ძალიან და მართლა მხურვალედ უყვარდა მას უფალი პეტრე იყო ის ადამიანი ვინც აღიარა ქრისტე ღმერთთან ძეღვთისად იესო რომელსაც უთხრა მერე უფალმა რომ შენ ხარ კლდეო და ამ კლდეზე აღვაშენებო მე ჩემს ეკლესიას რომელსაც სატანა და ბჭენი ჯოჯოხეთისანი ვერ მოერევიან ესეთი პეტრე ესეთი გულსმოდგინე ესეთი მხურვალედ მოსიყვარულე ღვთისა რამხელა ცოდვაში ეცემა ნახეთ და რატო იმიტომ რომ პეტრე ჯერ კიდევ პატარა პეტრე მართალი არის გულიანი მოსიყვარულე და ერთგული მაგრამ პეტრე საკუთარი თავის იმეცია. პეტრე ქედმაღალია და ამპარტავანია, უნდა მას ვერ ხედავს. და საერთოდაც ძნელია, იცოდეთ, აი ესეც იყოს მაგალითი, მოდი ყოველ ჩვენთაგან ისმის რომ ურთულესია საკუთარი ამპარტავნების დანახვა ხალხო. ამპარტავნება თავის თავს ვერ ხედავს. რაც არ უნდა ესაუბრო შენ ამპარტავან ადამიანს და აუხსნა რომ იცია შენ ესეთი ხარ და აი მოდი გამოფხიზლი, ვერ გაიგებს ამიჯერებს. საკუთარი გამოცდილებითაც ვიცი და ძალიან ბევრზე დაკვირვებითაც. დღესაც თვალნათლი მყავს მე ესეთი მაგალითები რომლებიც ვერ გამოდიან ამპარტავნებიდან ვერ შეასმენ მაგრამ უფრო მეცაც გეტყვი მათ ტანჯული დევნილი გონიათ საკუთარი თავი გონიათ რომ სხვა ადამიანებს ისინი გონიათ ამპარტავნები მაგრამ ამ დროს თვითონ რას ლაპარაკობ ესეთი თავდაბალია ესეთი ნატანჯია ესეთი დამდაბლებულია ვერავინ ვერ აფასებს ისე როგორც საჭირო აი ესე ფიქრობს ყოველთვის ამპარტავანი ადამიანი და მას რომ აი ეს ყველაფერი აუხსნა ელაპარაკო აი მე მქონია ესეთი ბევრი შემთხვევა რომ აი ესე უხსნი ადამიანს თანაც ამპარტავანა და აი მას რომ ეკუთვნის ეს სიტყვები რა მაგრამ მე სამკვირში ვესაუბრები ისე კარგად ამყובה ხომ მე ამ საუბარში აბა აბა мамо აი ეგრეო აბა აიო რამდენი მინახავს ეგეთი ამ დროს თვითონ არის ეგეთი და მე მასე ველაპარაკები მინდა რომ მან გაიგოს არ არსებობს ის ხლიტავს იმიტომ რომ ვერ ხედავს საკუთარ თავს სხვებზე იცოცხლე, კი, გაჩამოაყალიბოს, კარგად და გეტყვის, აი ესეთი, ესეთი თვითონ არ არსებობს.
დამერწმუნეთ, ესე დროს ერთადერთი შანსი, ერთადერთი საშუალება ადამიანის გამოფხიზლებისა არის განსაცდელი ღმერთის ხელში. რასაც წმინდა ანტონი დიდი უწოდებს ღმერთის სასწაულს, მხოლოდ ღმერთის სასწაული თუ უშველის ესეთ ადამიანს. არსებობს ამპარტავნების ესეთი ყველაზე ვერაგი ფორმა, რომელსაც ეწოდება თანდაბლობით ამპარტავნება. როცა ადამიანი გარეგნულად თავიდან ბოლომდე თანდაბლად იქცევა, ყველა ადამიანი მას როგორც თანდაბალს ისე იცნობს. მაგრამ ნახეთ სადი პარება ამპარტავნება, თავის თავი მოსწონს იმითი, რომ თანდაბალი. ნახეთ? რაკაია თანდაბალი რო და ყველა რო თანდაბლად მაგია. ხედავთ რა, რა ვერაგია ეს რაკი? აი ძალიან სახიფათო, ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ადამიანს ხავდეს გამოცდილი სულიერი მოძღვარი, რომელიც ყოველთვის დააკვალიანეს ასე და თვითონ ენდობოდეს ასე თავი დემორჩილებოდეს მას, ყოველთვის აკონტროლებდეს თავის სულიერ მოძრაობებს, თავის სულიერ ზრდას და განვითარებას, თავის ამა თუ იმ დღევანდელ სულიერ მდგომარეობას ყოველთვის აკონტროლებდეს სულიერ მოძღვართან, რომ აბა როგორ ავარ მამაო, სულიერ მოძღვარს რომ შეხვდები, როგორ ახარო, ის კი არ უნდა კითხო, როგორ ავარ მამაო, ის უნდა კითხო, შენი თავი უნდა გაინტერესებდეს, შენ როგორ ახარ, როგორ ხედავს მოძღვარი, შენ იმაზე კი არ უნდა ქონდეს აქცენტი, შენ როგორ ხედავს საკუთარ თავს, ამას არ უნდა ენდობოდეს. სულიერ მოძღვარი ერთადერთი ადამიანია, რომელსაც საკუთარ თავზე მეტად უნდა ენდობოდეს. აი ეს არის სულიერ მოძღვართან ურთიერთობა ზუსტად. და მას უნდა შეეკითხო, მას უფრო მეტად უნდა ენდო, შეიძლება შენ რაღაცა გეგონოს, მაგრამ აი სულიერი მოძღვარი რო გეტყვის, ის უნდა დაიჯერდა, შენი აზრით გადახაზვა უნდა შეგეძლოს, შენის უკან გადაწევა უნდა შეგეძლოს, იმიტომ რომ უნდა გწამდეს და გჯეროდეს, რომ ის გაცილებით უკეთესად გიცნობს, ვიდრე შენ თვითონ იცნობს საკუთარ თავს. ამაშია სწორედ ბედნიერება სულიერი მოძღვრის ყოლისა. და მე რასაც ვაკვირდები და ბევრჯერ დავკვირდები ვარ, სწორედ სულიერი უმოძღვრობის გამო, იმის გამო, რომ არ აყავთ დამრიგებელი ადამიანებს, სხვათა შორის სასულიერო პირებსაც ემართებათ ეს, არამხოლოდ ერისკაცებს, იმის გამო, რომ არავინ ყავთ სულიერი დამრიგებელი და დამოძღვრავი, ვარდებიან თვითკმაყოფილებაში, ამპარტავნებაში და ხდებიან ეშმაკის კერძნი, ოღონდ ისე, რომ თვითონაც ვერ ხვდებიან ამას. თავიანთი ამპარტავნების, თავიანთი თვითკმაყოფილების მონები ხდებიან. და ყოველი ადამიანი, ვინც მათ ამხელს, ვინც მათ ეცედება, რომ დაანახოს, რომ არა, ჩემო საყვარელო, შენ ცდები, ეგრე ტერი გონიათ ყველა. და გონიათ, რომ ისინი ვერ ხედავენ მას, ვერ აფასებენ მას. აი თვითონ ესეთი კარგია, ესეთი მოსიყვარულია, ესეთ თავდაბალ, ესეთ თავგანწირულია, მაგრამ რა დგინდა, არავინ არ გაფასებს. მაგრამ ეს მხოლოდ ამხოლოდ ტყუილია, ხიბლია, ჩემო ძვირფასებო, ხიბლი, ყველაზე რთული მდგომარეობა ადამიანისა, როგორც თავიდანვე მოგახსენებთ. დაუბრუნდეთ პეტრეს და იუდას. ორივემ ძალიან მძიმე ცოდვა ჩაიდინა, პეტრე მას და იუდამაც. მე რომ მკითხოთ, ეს ჩემი კერძო აზრია, პეტრეს მიერ ჩადენილი ცოდვა გაცილებით უფრო მძიმე იყო ვიდრე იუდას. იმიტომ რომ ის პეტრეს მიერ იყო ჩადენილი. იუდა მაინც იუდასგან მოსალოდნელი იყო ეს ცოდვა და ყველა ელოდა, რომ შეიძლება იუდასგან არ გაკვირვებია არავის ეს ღალატი. მაგრამ აი ის რაც პეტრეს დაემართა, ეს მართლა ცოტა გასაოცარი იყო თვითონ პეტრესთვისაც და მოციქულებისთვისაც. იმიტომ რომ პეტრე თავისი თავგანწირულობით გამოირჩეოდა თითქოს. და ნახეთ, როდესაც უფალი ეუბნება მოციქულებს, რომ ამაღამო თქვენ ყოველნი დაბრკოლებად ხართ ჩემ დამომართვა, ანუ ყოველი თქვენთაგანი დაბრკოლდება ამაღამ ჩემს მიმართო. თან ვის ეუბნება ამას მოციქულებს, რომელთაც უამრავი სასწაული აჩვენა და რამოდენიმე დღის წინ ოთხი დღის მკვდარი აპროლებული კაცი აღმოდგინა, ლაზარე. უამრავი სასწაული იხილეს მას, მაგრამ მიუხედავად ამისა, ეუბნება, რომ თქვენ დღეს ყველანი დაბრკოლდებით ჩემს მიმართ, ყველანი დაიფანტებით, შეგეშინდება სიკვდილისა. პეტრე გაგიზნებ, რასლ მეო უფალო, რასლ აპარაკო. აი ყველა რო დაბრკოლდესო, მე არ დაბრკოლდები არასოდეს შენს მიმართ. უფალი ეუბნება, შენ იქნები პეტრე ზუსტადო, აი შენ იქნები ზუსტადო, რომ ამაღამ ქათმის ხმობამდე, ანუ მამლის ყინულამდე სამჯერ უარყოფ ჩემთან ნაცნობობას. აუ პეტრემ საშინლად შეურაცხყოფილად ჩათვალა თავი. ეხა მე წარმოვიდგენია პეტრეს გულში რა ხდებოდა ამ დროს, რომ აი როგორ ვერ მიცნობს თურმე მე ჩემი საყვარელი მოძღვარი, რომ ესე თვლის, ესე გონია, რომ მე შემიძლია ესე ხასეულით გავყიდო. როგორ ფიქრობ ჩემზე ამას, ალბათ ნუ ვერა კადრა, მაგრამ ამას გულში ფიქრობდა რა. შეურაცხყოფილად ჩათვალა საკუთარი თავი. როგორ მე?
Şen ikinebis ustad utra Petris. Meo, çemi suli şentvis davdvao. Mem zatavarulot, şemi tsxoreba, çemi suli gavtsiru şentviso da. Zustad şen ikinebi ru gav ru varqop çemtan natsnolulas. Ratkma unda amis shemdeg Petre, nu, tsarmomidgenia, rogor gagulisebuli natsqenia mere mteli dris ganmolobashi. Da ra xteba khalko da. Kali sheshindeba. Kali itsnobs. Shen simastan ertat ariqavi, yo. Ara, ras laparako varisno pirval tkhi da makatsu. Petre. Seers uqurebs ik, tveba tsetsktan. Nakhet eses mishnolovani nuansie gasmuli. Xazgasmuli sakharebashi, ro nakhet misi saqvarili moqvari da upali unda atsama. Itsis ristvisats emzadeba is, dasatsina. Şoğuracıkupis misaqen ebola, dayan kolapris dasatmena, satsam ebola. Ders sesktan mevida, da tbeba. Tavis komportze pikamuz, nakhet? Ayır ogur nüansiya, mişnolu var. Andros Ardaga uçtad, Ivan eupaltan ertatar, Ivan ertad erti moksikuli erovel zarmo şorubi, eupalt zarasomuz. Da menal satsakabla dedeli. Matsik sikbeli sarşeşin ebola, joartan atsikden, oylani. Da Petre gazda tbeba, inda şoridan uqurebs, avar amoxteba. İtsno im kalma da ara qatsmo imagas arutsno, raslavar sikrili sheshi. Jerti vinklavda ikne varsklavda arami, kho, mai verski aghiara, ro raslavaro arutsno. Meore, mesame, mesame duke utxes qatsu sheno, kilozets getqoba ro gali leveli kharo da nanaxi qavqa ro magasartato da ukve ro mikhuda, ukve ro igzno ro, bicho, ragatsa boni martla tsnobe. Pitsi da şeçveneba dayıçko, ras laparakopo, katso, ve çorebaşı yarmayın akhaus, biro Petre. Da Luka Sakharebaşı natkuami emeri, sausari momente, ayır okitkulub kome, ayır su, ragatsa, da emoksiz gareşe okitkulub, beras olas. Katamar uyghilo, mamal var uyghilo, danu, Petre miro mesamı duvaro. Yesu, şeheda, Petres. Ay, Arvisuludi Petres adınıza kopmasın anlıyordu. Ay ertiç uçtiç anmoyu giner, adayem artelu da Petres. Upli sikvaruli da mintevlu bir sahiz. Sause tuvalibiz de sahiz uç atkıdenu da ayem ismeri. Upalma niş niş moge bitki yer şeheda da gabraze bulma ara. Sikvaruli, ura ol gağ sena. Ama gayim sene Petre agit harıyor da. Kamovida, gareda, tiroda, mtsare toda, rogor tiroda, tken tsarmovidine, mteli tskhoreba tiroda, misi tskhorebas, tskhorebis aqtsereli tsersob, qoveli mamlis qivilis gagonebaze gvarad modiuda, tsvemlebiuda, gharebi khonda tualetdan gacheneli tirilisagu. Eset dreshi iqo tsarmovidine, tvet. Ekha modi gavagdzebot. Shevadarot ertmanes, nakhet Petres da Iudas ganvitareba. Bodi şevtamte, oriye mzime çoda çaydı. Oriye mihuda, rad çaydınız. Petres mihuda da Iudas mihuda. Iuda martsa iqo is puli. Daubruna uka. Martali sisxli mogecitu me tkveno da miuda, imatrats ar gamoartvelza dauqara ik tazarshi. Anu mihuda gaiazra kargat rom arasorad moiktsa. Anu tavis usaktsiobas mihuda, sindisma zalian sheatsukha, magram არ ერთხელ მითქვას ხოლმე თქვენთვის რომ სინდისის ქენჯნა და სინანული სხვადასხვა რამ არის. სინდისის ქენჯნა ჯოჯოხეთია. ჯოჯოხეთური განცდა, სინანული ცოტა სხვა რაღაცა. სინანული არის სინდისის ქენჯნა, რომელიც შეერთებულია სინდაბლესთან. საკუთარი უღირსების განცდასთან. უფლის კაცთმოყარების იმედთან. აი ამ ყოლაფერთან არის შეერთებული, აი ამაში თუ გადაიზარდა Maşin sinanuluye da eğer zusta daga nakhet magalits. Nakhet, zalyan kargat chans da zalyan kapiot Petres da Iudas magalits. Khorives da emartsa sashineli. Da mere ra khteba nakhet. Petre, an orivem da inakha ro araraobebi iqne gmertis gavishi. Magram ai ak ari zalyan mishnolovani gavzeleba nakhet. Petre, daimdabla tavi da tavis damdableba ras nishnavs, itsi? Ez berus ares misqo. Petre miigo es mdgomareoba. Petrem aghiana ro araraoba iqo. Nakhet? Ki ar sheegua, sheegueba kide sva sitqoa, sheegueba nishnavs ro araraoba, araraoba viknebi, ara.
უბრალოდ მიიღო თვალი გაუსწორა ამ რეალობას, აი ამ სიმართლეს, რომ თურმე არა რაობა ყოფილა, თავი რო ყველაზე მოსიყვარული და თავგანწირული ეგონა, აღმოაჩინა რომ თურმე არა რაობა ყოფილა. კი ღმერთო, ესეთი ყოფილა, ესეთი ნაგავი ყოფილა, ესეთი არა რაობა ყოფილა. შემეწიე უპოლო, მხოლოდ შენი იმედი მაქვს, დღის შემდეგ ჩემი თავის იმედი აღარ მეკნება. მხოლოდ შენი იმედი მაქვს, და ამას ადასტურებს სწორედ ის, როდესაც მერე კრეთით ამგარი უპალი ნახულობს. პეტრეს და ეკითხება ნიშნის მოგებით, რომ აბა სვიმონ იონასო, თან ძველი სახელით მიმართავს ისე, გიყვარ მე, ა უფრო ის ამაცა, დღესაც მითხარიო, აბა ამაცე მეტად რო გიყვარვა. და პეტრე თავჩაღუნული, დამდაბლებული, სულ შემუსრილი, ჩუმად ეუბნება, შენ იცი უფალო რომ მიყვარხარ. მე აღარ ვიცი, შენ იცი. თავისთავს აღარ ენდობა, ნახეთ, უფალს ენდობა. მე რაც ვიცოდი, იმაში მოვტყუდიოდა, ეხლა უკვე შენი იმედი მაქვს. შენ იცი უფალო რომ მიყვარხარ. სამჯერ შეეკითხება და სამჯერ ჩააბარებს თავის საფცოს. ხელახლა აღადგენს მოციქულებრივ ღვაწლში და ეტყვის, რომ თუ გიყვარვა, მაშინ ჩემს წრეს მიხედე. მე შენ თავიდანვე ამისთვის გამოგარჩია. ოღონ გახსოვდეს ყოველთვის, რომ ჩემს გარეშე აი ეს ახალ, მეტი არაფერი. და ახსოვდა კიდევაც პეტრეს მერე მთელი ცხოვრების განმავლობაში. და ნახეთ როგორ აღზევდა პეტრე, ნახეთ როგორ ამაღლდა კვლავ იმ დამდაბლებიდან და თქვენ იცოდეთ ჩემო ძვირფასებო გეუბნებით ამას სრული პასუხისგებლები. საკუთარი გამოცდილებითაც ვიცი და ძალიან ბევრი წმინდა მამის დასტურიც ამას ამასთან დაკავშირებით. ყველა წმინდანს ეს გზას გავლილი იცო. დაცემის, დამდაბლების და შემდეგ იქიდან წამოდგომის, ანუ საკუთარი არარაობის უღირსების აღიარების და ღმერთის იმედით მერე უკვე წინ წასვლის. ანუ მხოლოდ და მხოლოდ მაშინ იწყება ადამიანის სულიერის დადა განვითარება, როდესაც თავის თავს უარყოფს. როდესაც თავის თავს აღიარებს, რომ მე არაფერი არა ვარ უფალო, შენს გარეშე. ხიდან მოტეხილი რტო ვარ, ფოთოლი ვარ მოწყვეტილი, ხიდან მეტი არაფერი. რაღაცა რომ მეგონა, ჩემი თავი თულმე არაფერი არ ყოფილა. და პეტრე გაიზარდა. პეტრე ახალ სულიერ საფეხურზე ავიდა და განსაცდელის არსის სწორედ ამაში მდგომარეობს ყოველთვის, რომ განსაცდელმა ადამიანი უნდა დაამდაბლოს, რომ იმ სიმდაბლიდან მერე გაიხსნას მისი გულისკარი, უფალი შევიდეს მასში, უფლის მადლი გაბედნიერდეს, ეს უფლის მადლი გაბედნიერებს, რომ შემოდის მერე დამდაბლებულ გულში და ხდება უკვე შენი სულიერის დადა განვითარება და ხდები უძლეველი. ოღონდ უკვე იცი, რომ ეს უძლეველობა ღვთისაა და არა შენი. შენ აღარ ამპარტაუნდები, აღარ ასოდეს. გადაემართა იუდას. იუდამაც ხო დაინახა, რომ არარაობა იყო. იუდამაც ხო კარგად დაინახა, რა საზეზღრობა ჩაიდინა და სინდისმა დაწვა და დახრუკა. მაგრამ ნახეთ ხალხო, იუდამ ვერაფრით ვერ გაუსწორა თვალი ამ რეალობას, რომ მას ეს დაემართა. ალბათ ჩვენ გვახსენდება ბევრ ჩვენთაგანს, ხო, აი რაღაცა ბევრი მოსულა ხოლმე ჩემთან და უთქვამს, აი რაღაცა შეიძლება რომ დამართინათ ხოლმე, აი ამაო მე არ უნდა დამართნოდა ეს. რატო არ უნდა დამართნოდა ვითომ შენ? აი ვიგონია შენი თავი? ვიზე უკეთესი გონია შენი თავი? აი ზუსტადაც რომ სხვებზე უკეთესი გონია შენი თავი, იმიტომაც დაგემართა შენ. და იმიტომაც დაგანახა უფალმა რომ არავიზე უკეთესი არ ახა. და დაიმდაბლა თავი სიმდაბლეისა. იუდამ ვერ დაიმდაბლა თავი. ვერ შეეგუა ამ რეალობას, ვერ აღიარა, რომ არარაობა იყო. როგორ მე, იუდა, მას თავზე ძალიან დიდი წარმოდგენა ჰქონდა, როგორც გითხარი. თავის გულში ძალიან ბევრჯერ ყავდა განკითხული უფალი, გაკრიტიკებული, თავი გადამეტებული მასზე და ეხა როგორ ესეთი იუდა, ესე სულ დაბლად მოიქცა და ესეთი საზიზღრობა ჩაიდინა? ეს რომ აღიარა, ეს რთულესია ხალხო. მით უმეტეს რაც უფრო ამპარტავანი ხარ, მით უფრო რთულია ამის აღიარება და ამ რეალობასთან თვალის გასწორება. მე პირდაპირ გეტყვი, სიკვდილის ტოლფასი. მაგრამ ზუსტადაც რომ უნდა მოკვდე იმ შენ ამპარტავნულ მეში, იმ შენ ამპარტავნულ პიროვნულობაში, იმაში თუ არ მოკვდი, ისე ქრისტე შენში ვერ გაცოცხლდება. და ვერ იტყვი, ვერ ასოდეს პავლე მოციქული, ვიტყოდ ცოცხალი მე კი აღარა ვარ, ქრისტე არის ჩემ შორის. ამიტომაც ამბობს უფალი უპირველეს პირობად უფლის შედგომისა, რომ უარყავ თავი შენი. ჯერ თუ შენ, შენი ამპარტავანი მე არ უარყავი, თავის ნაკლიან მოჩვენებითი ღირსებებიანი, ისე არ არსებობს შენი გაცოცხლება. აი ეს ვერ გააკეთა იუდამ, ნახეთ? და აი ამ
ამ პარტალნებაში სიკვდილს ფიზიკური სიკვდილი არჩია. ამიტომაც არის სასოწარკვეთილება ყველაზე მძიმე ცოდვა. იმიტომ რომ სასოწარკვეთილება ამ პარტავან ადამიანს ეუფლება. რომელიც ვერაფრით ვერ ეგუება იმას, რომ მას დაემართა ესეთი რაღაც. Arada sindisi kendiniz daha çoğalıyız, verumzulep simas imit olur. Sindisi kendinden tanjolik znoba. Kek çok git kalır, çocuk hetiyeler. Çocuk hetiyar arayalım, geografi uyladı. Çocuk hetiyar is, sindisi zavut anelida daha uk ebeli kendine. Da zavut ne tavuk mu? Deha daha uk avşir oldu, size drevan döndü. Ori veziyar, halk. Ori veziyar. Ერთი დასაჯელად ეღი ეზია და მეორე საკურნებლად ეზია. ამიტომ მინდა გთხოვოთ კიდევ ერთხელ ჩემო ძვირფასი. გინდათ რომ სულიერად გაიზარდოთ ისე როგორც საჭიროა. გინდათ რომ თქვენი სიარული ეკლესიაში იყოს შედეგიანი, რეალური. გასაზრდელი სულიერად. ამისთვის უპირველეს ყოვლისა აუცილებლად ყავდეთ სულიერი მოძღვარი. İkoniyet suluyor motorlardan, gülçperli kontakti, endet mas olundu, modis gamı da rahat siz gamı mıyım tedirsi eşi, tavsun mu itiyor, tuyla adgils mu gazdı, diye metro çok heda, bizde böyle bir halki, böyle bir tedirsi. İkavut gülçperli, sakutar tavtan da ukvaltan bir marte başı, tad kuen suluyor motoru eptanat. Daim dablet sakutarı tavi, ahiyar et kuen yarara obada, oltuz zati kavut suluyor motoru sagan, çevizdam xilavis misafir. Ერთი ადამიანი მაინც დედამიწის ზურგზე უნდა არსებობდეს შენ ცხოვრებაში, რომლისაგან შენ რჩევას და მხილებას და კრიტიკას მიიღებ. ესეთ შემთხვევაში შენ დაღუპული არ ხარ. Და ყოველთვის აქვს მერც ხელჩასაჭიდი რომ გადაგარჩინოს. აი თუ ერთი ადამიანიც კი აღარ არსებობს და მე მინახავ სამწუხაროდ ესეთი ადამიანები და კიდევ ერთხელ გეუბნებით სამწუხაროდ სასულიერო პირებიც, რომელსაც უკვე არავინ აღარ აყავთ ამ ავტორიტეტი. Შეიძლება მოჩვენებითად გითხრას, რომ ვიღაცა ჩემი მოძღვარია, მაგრამ დამიჯერეთ, რომ ის არ არის მისი მოძღვარი. ესეთ დროს იცოდეთ, როდესაც ადამიანს ადამიანთაგან ავტორიტეტი აღარავინ აღარ აყავს და მოძღვარი აღარ აყავს, ესეთი ადამიანის მოძღვარი ხდება ეშმაკი. Და ამ ადამიანს გონია, რომ თვითონ არის საკუთარი თავის მოძღვარი. Mara tweeton misi goneba da misi tavi savse eşmakis pikrebi. Da realura ise ro es verxedavs amas. Eşmakia misi mozqvar. Da imis darigebebs asrules pirutneva. Udidesi autoritet imistvis, kholot sakutari tavia da sakutari azri. Meti aravin da arapeli. Ai es ari sashineli mdgomareoba. Es ari umzimesi mdgomareoba, romlidanats gamosavali titkmis agar arsebobs. Tu gmerti sagatsa saotsari sasauli ar mokhda da gmertma tavisis dai saotsari gangebulebit ar ganchrita ro ai ragatsa gons moiqvas adamits da shemdeg khdeba es gansastelebi romelis anushvelis anarushvelis khshirat borotdeba adamene vergebulus im gansastelis arsats magram ari shemtkhovebis abemiuro tuntsa ai eseti gansasteli eset ukidures ამ პარტავან ადამიანსაც კი ბოლო-ბოლო დაამტროს იმკებს და დაამდაბლებს და დაანახებს თავის არარაობას და გადარჩება. უამრავი მაგალითია ამის მინდა წერილში. ამის მაგალითია დავით წინასწარმეტყველი, ამის მაგალითია პეტრე, ამის მაგალითია პავლე მოციქული. ამის მაგალითია ყველა წმინდა მამა, მარია მეგუპტელი და რომელი ერთი ჩამოგითვალა. რომლებიც უკიდურესი დაცემიდან ამაღლდნენ ხელახლა. Ამიტომ არ შეგეშინდეთ დაცემის. გეშინოდეთ გაკერპებული ამ პარტავნების და საკუთარი თავის სიყვარულის. Კიდევ ერთხელ გეუბნები. აუცილებლად იყოლიეთ ავტორიტეტი, რომლის ასაც დაემორჩილებ. Და იქონიეთ მორჩილება მის მიმართ. ძნელია მორჩილება. იმიტომ რომ მორჩილება ყოველთვის საკუთარი თავის უარყოფაზე გადის. მაგრამ ამის გარეშე ცხონება გამორიცხულია და შეუძლებელია. გაიხარეთ ჩემო ძვირფასებო, ეს უზარმაზარი თემაა, ძალიან ბევრი შემიძლია გესაუბროთ, მაგრამ აღარ მინდა რომ გადაგავალოთ ისე და ზეზელი მსახურება იყოს. Კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ და დღეს ალბათ უმრავლესობა თქვენთაგანი ეზიარები ღმერთმა საკურნებლად სულისა და ხორცისა გაზიარო და მოსატევებლად ცოდვათა და ყოველთვის ფრთხილად იყავით კიდევ ერთხელ გეუბნებით. Აი, იმიტომ გელაპარაკეთ ამდენი რომ აი ეს ყველაფერი გაიარო.
რას ნიშნავს ზიარება და როგორ უნდა ეზიარებოდეთ სწორად. სწორად ეზიარები მაშინ, როდესაც ხარ დამდაბლებული, როდესაც ხედავ საკუთარ ცოდვებს, როდესაც თავი სუდი გგონია და არა კარგი. როცა აღიარებ შენს არარაობას, აი მაშინ ეზიარები სწორად. სხვა დროს ვერა. თუ შენ შენ თავში თვითმაყოფილებას აწყობ, არ ეზიარებ. Da midibere motvartan da utkari mamo ragatsa kargi megone chem itavida imto ar veziare. Da ragatsa shia sakme da mere motvari shegaxsenebs dagamdavlebs da getqis ro ara chen eset ki ara kha ra eseti kha. Da mere ise mogivas imdab. Chemo zulpasebo nebi 7-deulis didi khutshabati gakhlavt. Su 2-3 dreshi chven uplis mtsqinole algomas vizeimet. დღეს საღამოს იცით რომ ყოველი დღე უაღრესად მნიშვნელოვანია და უაღრესად დატვირთულია. დღეს საღამოს 6 საათზე შეგნებულად ვამბობ ჩვენ ამ დროს, იმიტომ რომ ადამიანებს შეეძლოთ თქვა სამსახურის მერე მოვიდნენ. 6 საათზე დავიწყებ ჩვენ საღამოს სახურებას, სერობას რომელსაც მოებმება შემდეგ ცისკარი და ცისკარზე იქნება წაკითხული 12 ვნების სახარება. ანუ ეს ის სახარებებია რომლებიც მოგვითხრობს ჩვენ უფლის ვნებების შესახებ. თუ რა ტკივილები, რა შეურაცხყოფები მივაყენეთ ჩვენ მას ადამიანებმა და თუ როგორ გავიმეტეთ ის ჯვარზე გასაკრავად და სასიკვდილო. აუცილებელია რომ ეს ყველაფერი გვახსოვდეს ჩვენი სიმდაბლისთვის. ამიტომ მინდა გთხოვოთ ყოველ თქვენთაგანს რომ აუცილებლად გადადეთ თქვენი საქმეები, თუ თქვენ ქრისტიანები ხართ, აუცილებლად მობრძანდით და დაესწარით ამ სამსახურებას. არ არის აუცილებელი რომ მეტრიანი სანთლები მოიტანოთ. იცოდეთ რომ სანთელი არის მეორე ხარისხოვანი და მესამე ხარისხოვანი და მეზობლებს არ გამოართვათ კიდე სანთლები რომ მოასმენინეო და მომიტანეო როიციან ხოლმე. სანთელი ვერაფერს ვერ ისმენს, იცოდეთ. სანთელი კი არა ადამიანს გულს ვასმენინებ ხოლმე რაღაცას. სანთელი ვერაფერს ვერ ისმენს. ის სანთელი უბრალოდ ჩვენს განწყობას აძლიერებს იმ დროს რომ აი რო გინთია, რაღაცა უფრო კონცენტრირებული ხარ და უფრო მობილიზებული ხარ და ცდილობ უფრო ყურადღებით მოისმენ. მობძანდით და ყურადღებით მოისმენ. და ეს ყველაფერი გვჭირდება იმისთვის, რომ საბოლოო ჯამში სწორი და ღირსეული განწყობა შეგვექვნას ჩვენ წინასაადგომო, რომ განვიცადოთ ჯერ უფლის ტკივილები ისე როგორ საჭიროა, შეძლების დაგვარად ის როგორ შეგვიძლია, რომ შემდეგ უკვე უფლის აღდგომის სიხარულის თანაზიარნი გავხდეთ. ხვა დილი ჩატარდება სამეუფო ჟამები 8 საათზე. ვინც დაესწრებით, კარგი იქნება და შემდეგ 2 საათზე გვექნება გარდამოხსნის მსახურება. გადადეთ ყველა საქმე, თუ კი რამე გაქვთ, თუ კი არ კვდებით, ან ჯვარი წერიათ და ვინმე ახლობელი არ ეკავთ, ცუდად, აუცილებლად მოგზანდით, მით უმეტეს რომ მე როგორც ვიცი დასონების დღე არის. აუცილებლად მოგზანდით და აუცილებლად დაესწარით ჩვენ ყოველ ჩვენთაგანს გვეყოლება მიცვალებული უფალი ჩვენ იესო ქრისტე, რომელიც დასონებული იქნება შუა ტაძარში და ყველა მერთად ვიგლოვოთ. ვიგლოვოთ ჩვენი ცოდები, ვიგლოვოთ ჩვენს მიერ ჩადენილი არასწორი საქციელი და თხოვოთ უფალს შენდობა და პატიება ამ ყოლაფრისთვის. და შემდეგ, ნუ შაბათს დილით 4 საათზე დაიწყება მსახურება. ამ მსახურების დროს მოხდება გარდამოხსნის გარშემოტარება ტაძარზე. მოყვება ამას ბასილი დიდის წირო და შეგიძლიათ ამ მსახურებაზეც მოგზანდეთ და ეზიაროთ და შემდეგ შაბათს საღამოს 11 საათზე დაიწყებთ უკვე საადგომო სადღესასწაულო მსახურებას. რაც შეეხება ამდგომა ღამეს, ესეთი თხოვნა არის მამა შალომაც გამომცა, რომ მეთქვა თქვენთვის, ჩვენ იცით, რომ გვაქვს აუდიტორია გვერდზე, ეხლა ძალიან ისეთი კარგი მაგიდებით შემოგწირეს და ვაპირებთ, რომ დასრულდება საადგომო მსახურება, თავის ზიარები და ყველაფერი, გვინდა რომ გავაკეთოთ პატარა სუფრა. Da minda tkhov titol tkentagan so. Tso tsota ragatsa sazdeli tsamoiget titolma tkentagan va tkva vigatsam khachapuri, vigatsam khatel, vigatsam kwertsqi, vigatsam paska es. Tso tsota da mere qvela mertat gavshalot es ukra da aim sulieri trapezis shemdeg ertat gavixsnobot mere qvelam da ertat gaviziarot ais khortsili sikharulits. Da itsodet ro amas zalyan didi mishnoloba aqs tkento nakhaton kargi ikneba mere es qvelapri. Mertma gagakhavot, mertma dagnotsot, magli tsaloba da sikete arnu gaqlo. Tkentan ars khmeb. Amen.